Ცხინვალში დღეს დეპარტო საზღვრის დელიმიტაციაზე იმსჯელებენ რუსეთი და ერთწოდებული სამხრეთ ოსეთი დეპარტო საზღვრის შესახებ შეთანხმების პროექტს ამუშავებენ. ამის შესახებ მოლაპარაკებების მომდევნო მეოთხე რაუნდი ცხინვალში დღეს უნდა დაიმართოს ერთწოდებული სახელმწიფო საზღვრის შესახებ შეთანხმების პროექტს სწორედ ამ რაუნდის შემდეგ უნდა შემუშავდეს, როგორც რუსული დელეგაციის ხელმძღვანელი. სადარო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი ვადიმ პოსნოვი აცხადებს უკვემზადა რუქები, რომლებიც ორივე მხარეს აკმაყოფილებს. Rusului delegația ucraineană mi-a hotărât să depună samcrețoasă tis departo președintele Leonid Tibilov.